დაუპატიჟებელი სტუმარი ამჯერად ეს სტუმრა მარჯანიშვილის თეატრის მსახიობს ეკა ნიჟარაძეს. ეხლა დაახლოებით დილის 12-ის ნახევარია. ეკა ძალიან დაკავებულია, რეპეტიციები აქვს და ამიტომ გადაწყვიტეთ ასე ადრე მოსულიყავით მასთან. დილის 9 საათზეც არ მოვედით, რომ გამოიწინოს. Ბოლო სართულია, როგორც ვიცით, ძალიან ბევრი უნდა ვიარო ფეხით. Ფსები აშკარად არ უნდა ჩამეცვა. ეკა! მომაგერი ხო? ეკა ნიჟარაძე. რაკაც ჩავიცი ქუსლებიც არც არ ვიცი გეკითხა დილიდან ქუსლებიც იარული მაგრამ თან ბჭყიალა ქუსლებით მაგრამ გიხდება ამაზე სახლი გაქვს ხო ხედი მაგ ლამას მიზაში ამოგიღო ონისა ონიანმა ონისა მოგვაწოდა იდეა რომ საკუთრივად სიმართლეთი ეკა ნიჟარაძესა და აუცილებლად ესტუმრეთო ნახე საკუთრივად აუთხრა ნუ იმიტომ რაღაცა არფერ განსაკუთრებული პრინციპში ხედია, კარგი და მაგით ვიგებ. ღამე წარმომიდგენია. ევრორემონტი. აი საცხოვრებს თორმე ეკა ნიჟარაძე ხე და ეს ნებისმიერ დროს და ნებისმიერ მონაკვეთში კარგია. რამდენი ხანია ამ სახლში ცხოვრობ? 2007 წლიდან. და შენი მსახიობის ხელფასით იყიდე? არა, მაჩუკეს. დავიმსახურეთ და მაჩუკეს. რა კარგია. დიახ, ჩვენიერი საჩუქარია. ხო, მე საკმაოდ შეფუთული იყო რომ მოგიტანე. არა, მინდა გიხ შავი კარკასი იყო რომ მომიტანეს და ძალიან ბევრი წელი ვაკეთებდი რემონტს და ბევრი წელი ამდენ. Ну, რამე 1-5 წელი ალბათ. და ბოლოს რომ მივხვდი რომ ვერასოდეს ვერ და ფინანსების გამო და ამასობაში უკვე იდეებიც მეცლებოდა და გემოვნებაც და მე ვანგრევდი რაღაც გადავაკეთე მივაშენე მოვაშენე და მივხვდი რომ თუ არ გადმოვედი დროზე რემონტს ვერასოდეს ვერ დავამთავრებ და რომ გადმოვედი ფაქტურად იყო ნახევარ ფაბრიკატი იმიტომ რომ არანაირი ავეჯი მარტო სამზარეულო და გათბობა ერთად სტუმრები აქ ვიკრიბებდი. იცი რა, აქ ვიკრიბებოდით ყოველთვის სანამ გაჩნდებოდა თინა, ანუ ჩემი შვილიშვილი და როცა გაჩნდა თინა, გადავწყვიტე რომ სახლში აღარ მოვწიოთ. ამიტომ სტუმრები სამზარეულოში, ისიც აი სტუმრებს ვაწევინებ ხოლმე, თორე ესე ძირითადად. და შენი სტუმრების სიაში ძირითადად ვინ არიან? მარჯანიშვილის მსახიობები. ხო, მარჯანიშვილის მსახიობები და ნუ ისე ჩემი მეგობრებიც მყავს ბავშვობის მეგობრები, თან ხწლებია მეგობრობ. ამ ბუხარში მწვადებს წავთ ხოლმე. იცი რა, სიმართლე გითხრა არ შემიწვავს მეპირად ეხლა. კი. ზამთარში თითქმის ყოველ საღამოს, მაგრამ წელს, ვინაიდან და რადგანაც ძალიან თბილი ზამთარი იყო, არ მკითხო ხო ხო ჩემი დალეულია, თორე დედა ჩემი მის შეკითხვა და მისვა. და დედა ჩემს გონია, რომ ეს ყველა დავნებე. და აქ აბსოლუტურ ტრაგედია. რისთვის აკრავ რო ჩვენი დიდი კონცონი და ლამას შუშის ესე დიდ მასში რა ქვია, კილაში. და შუშის კილა გამიტეხეს. და ესე დამრჩა ხა მენანება. ამ ყველაფერს შენაკროვებ? ხო, იცი რა, გროვდება. ეს არის ბაბუა ჩემის, რომელიც იყო სამხედრო ექიმი, მაგის დურბინი. დაგიფასა? არა, ეს რაღაცა მოაჩარ, ვიფიქრე, მაგრამ ცოტა მენანება. აა, ეს ნივთი მეცნობა ალბათ არის ბუხარს თუ კი ბატონო, ბუხარს და შეუპერო, რომელიც ძალიან აშინებს ჩემს შვილებს, ამბობენ რომ მოაცილეს ასე შენ გამოიყურებენ ახალ ახალ ზევიდან. ცოცხზე. ხო, ცოცხზე აფხედრებული ბაბაიაკა.
ყველაზე საყვარელი ნივთი რა არის სამსახში შეიძლება? მე ვცდილობ რომ ნივთებს არ მივეჯაჭვო, იმიტომ რომ ნივთია, შეიძლება გატყდეს, შეიძლება დაიკარგოს, შეიძლება გახუჭდეს და ამიტომ. ნივთი და სამ. ძალიან ბევრი ნივთია და დიდ თავს კივილია მინდა გითხრა. ინტერება, ამის გაწმენდა, ამის გადმოლაგება. ამის ჩუქნია ყველაფერს თუ შენ შეძენ. რაღაცებს ჩუქნია, რაღაცებს ჩემ შეძენ. სეკივოქში შენ მოიგე? კი, მეორე უკვე. აჰა, ეს რა საინტერესო ფოტოაპარატია. ეს არის ფიშაი ფოტოაპარატი. ისეთი, გამოდიხარ. ცოტა დეფორმირებული, მაგრამ კარგია. და მცენარეების კუთხე. მცენარეების კუთხე, მცენარეები ბევრ განმაქვს, ეს მცენარეები, რომელიც ზაფხულიდან, ანუ რაღაც შემოდგომაზე შემომაქვს შიგნით, რომლებსაც არ უყვართ სიცივე და აი ესენი არის უკვე ჩემმა ძმამ ჩარგო, ეს უკვე ახალმოსავალს ველოდებით ახლა აქ წამოვასხვე, ყველაფერს აწერიან, არა, კიძი და პეტროშკა არ არის, თუმცა მქონდა შარჟი ჩარგული აივანზე, ყვავილებია რა, ლამაზი. ნახე ავოკადო, რომელიც დაფესვიან და გას ქვევიდან წამოვიდა ფესვი და ზევიდან წამოვიდა ღერო. ეხა გუშინ გითხრეს რომ კურკა არ უნდა დაიფაროს მიწითო და ესე გადავწმინდებ და რა ვიცი ველოდები. მე გიჟდები ავოკადო. ჩვენ ისავადები. დაგირეკა. მოსავალს. მოსავალს როდის ავოკადო ხავს არ ვიცი. ეს დინასახლია ხო? ეს დინასახლია ხო? აი აქ ცხოვრობს რა პატარა გადაცემა გამომივიდა და ეს ბავშვების სახლებში უნდა ვიარო, რომ როგორ ცხოვრობენ ბავშვები და შევივლი აბა ბავშვებო, რითი ერთობით. ესეთ სახლი რომ მქონდეს, არ გამოვიდოდი ალბათ რა გამომიყვანდა სახლიდან. რომელი მომხატვარს დაახატინე თუ სტიკერია უბრალოდ? სტიკერია ხო, ეს ნიუ-იორკში ვიყიდეთ გუგენჰაიმში. ლამაზი ხედია. ხო, ლამაზია. რომელი თბილისი ესეთი ლამაზი მარტო შენი სახლიდან და მთაწმინდიდან ჩანს? ეს ძალიანა ჩენისაც საერთოდ. არა, რა თქმა უნდა, ხა ეგეთი ბურჟუაც არ ვარ, ეს მეზობლები არიან. მე აი იქით ხარ ეს. ჩვენი ერთი. სამზარეულოს შეგიძლია? კი, აბა. ჩემ საყვარელი ადგილი სიმდოს მითხა არის სამზარეულო. ჩემი ოცნება, ასე ვთქვათ, რომ სამზარეულო გადმოვიტანო აქ. მაგრამ ეს აი ეს აივანი რომ სამზარეულო რო ქონდა. გადაფურავ და პანჯრებით აქეთ იქით. მოდით ნახეთ. აი მინდა რომ გადავაკეთო გადახურვა და აქეთ იქით ფანჯრები და აი აქ მინდა გასქურა. აი აქ მინდა რომ ყოფილიყო ჩამწკრილებული და საჭმელს რომ გავაკეთებ და რაღაც ჭურჭელს რომ გავრეცხა, აი აქეთ იქით ხედით და ხედი. არა მოგივიდა ყელში ეს ხედი უკანდელი წელი აქ ცხოვრობ. არა. არა, ისე რა, საერთოდ უკვე ნელ-ნელა მიჩდება ის სურვილი რომ ქალაქ გარეთ გადავიდა საცხოვრებლად და ოღონდ სამზარეულო და გავაკეთე. ეს დანარჩენი ოთახების გასაღებებია. სეიფების გასაღებებია. ეს ჩამოვიტანე საფრანგეთიდან. აი ფურის ჭურჭელს შენაგროვებ. არა, არ ვაგროვებ, ეს ჩემი შვილების ბებიის ნაკონია. განძი ეს ხშირად პრიალებს სამზარეულოში. სუ, საჭმელებსაც აკეთე. რას? ყველაფერს. როგორ ასწრებ ამდენი რეპეტიცია გაქვს? აი დიდი.
I'm going to go to the house. Ești cum să ajungi în Roma, limba trebuie să arăți că te da marketing. Deci, în ziua zilei, te trăiești cam mult din produse, din hors. Ești daupatijebeli Stumari, am de cavat hilul, dar ce a capul să da mă hai trebuie. Nu la pe gansa cum trebuie să duelă, ce o le primi să aflezi de atât scorul pe data mea de vi. Măi, măi, ești rama care pot. E să are tine pasport, ești pot, ai găsit pasport. E ca și fili, fili, tine. Sunele, bine, rama se. Rati turgulis fili, uite, se strada de hart home. S-a mogut să aud, tu ar ce am mogut să aud sunele. Are, mai face să am asta ce am omit, Ან მაგარ ინდური სუნელები. Რომელიც ყველაფერ ყავაშიც ვიყრი, იმიტომ რომ დარიჩინი აქვს, ჩაი შეგიძლია დააყენა, ხორცთანაც შეგრაღცაოს უნიკალური სუნელი, რომელიც ყველაფერს ერგება. ჭურჭელს შემყიდველობ ძირითადად სახლისთვის. ხო. Და ხა ქვაბები მაგ სახიდელი, რომელიც უკვე ძალიან მოის, გაცდა აღარ ქვია მაგას. გაცოთილი ქვაბები, ამდენი საჭმენის კეთებისგან. It's for the way you look at me. O, it's for the only one I see. Სამზარეულოში უფრო მეტ დროს ატარებთ საცნობელში. დღის პირველ ნახევარში სამზარეულოში ვარ და მე რა რომ მოვძივარ და უშო დაღლი რაღაც მიყვარს ამოწებ ტელევიზორს უყურებ ან კითხულობ ან Facebook-ს. Სამეჯი შენის შეძენილია სამზარეულოში რა მაგარი მაგარია, კაი მე მჭირდება, მაგარი მე ხერხემალი მაწუხებს და is more than just a game for two. შეიძლება შენი თეთრეული შევამოწმო? როგორი ვარდისფერი. ნამდვილი გოგოს თეთრეულია. და განსაკუთრებული ის მოთხოვნა გააქვს, როგორი უნდა იყოს? არ მიყვარს ჟატი, იმიტომ რომ ძალიან ცხელა, აბრეშუმი მგონია რომ არ ვიცი არ მიძინია და მგონია რომ სრიალებს და სად გაიგუძებ კაცო. ხო, ჩურებია საწინის თუ რა ვიცი რა ქვია. ბუნებრივი. თან კაი ტელევიზორს ყველაზე ხშირად ალბათ აქ უყურებ. ხო, იმიტომ რომ ყველა უყურებს. და უფრო ფილმებს თუ ფილმებს და პოლიტიკასაც. ქრაიცდება ალბათ ან თუ ვერ მოუსწარი მე ვახოებ და ხო, ნუ იმიტომ რომ ხომ დავიყო საქმის კურსში რა ხო. გარეთ გახვიდე თუ არა რა იცოდე. რამელი სხვა და ვიცოდე. კითხვა გიყვარს ძილის წინ? ეხლა უკვე ნაკლებად სიმართლე გითხრა. ზირთან ზაფხულში ვკითხულობ ხოლმე. ვინახე როგორი თავის მასაჟი? ხედავ სადავინახე? ის საკუთარ თავს შენით უკეთებ თუ ვინმეს? არა მე თვითონ. გაგაჟრია ეს ხა. და კარგია. Nina, Nina. Arka, koshmari khteba. Kho. Arda suvari kebta su ragats, silo pro gavon tavis uplo. Ako krovebi gaqs eka? Ara krovebi ar maqs, marto bijuteria. Kharakhura ara krovebi. ბრილიანტები და ოქროები არა აქ მაგ იერუსალიმი და ჩამოტანი ჯრები რომელიც ჩამომიტანა ონისა ბრილიანტი მე მინდა კიდე არ გჩუქნიან ოქროებს და ბრილიანტებს არა არც მე რატო და დაფიქრეთ მაგაზე თუ რატო მაგ გჩუქნია და გინდა ეთქვა არ გიყვარს და მე არ მიყვარს არა მეც არ მიყვარს და არ ვერც
სტუმარი. ეს ხის ბეჭედი მიკეთე ეჩენდებს რომ და. სი დავაგზებდი ეგდოს სახლში. მაინც. აი შესაკუთარი აბაზან ხსენი. როგორც მივხვდი. კი. შენი დიზაინი აბაზანა? იცი ესეთი აბაზანი რაღაც ბევრი დიზაინი აჭირდებოდა. შამაკარია. ღიაცის ქვეშ რო იღებს ხავს შვენიერი. შე რო ხედავ და შე რო ვერ ხედავე, ნუ ხო თვითონ. დაწურებული ხარ, აქე და ვერ ხედავ. ვერავი. განსაკუთრებით როცა შუშა იორთქლება. ღია თუ გაქვს პრინციპში დაგინახავან? არა, ღიაში ვერ ვბანაობ, ესე მოუხერხებელი. ეს რა არის? ეს არის თმის დამატენიანებელი რა, ხეული თმისთვის. ეს არის გაგიკვირდებოდა ზეითუნის ზეთი. ფრისტის ხმარო. სახისთვის. სახისთვის მართლა კარგია. აბა, ჯობია კარგი ზეითუნის ზეთი ნებისმიერ კრემს. ამდენ ტუჩის საცხს ხმარო? მიყვარს ხო? კოსმეტიკის საშუალებით რაც მეყვარს. ტუში და საცხო და ბრილიანტი არა შეგიძლია ტუში. საცხეაჩი. კარგიო. ზევით რა ხდება? წამო თუ კიდე. რამდენი ათახია სახლში? სახლში არის? ვაი, მერიდება თქვა. ბევრი გამოჩნდა. 10. 4 არა, არა, 10 არა. 4 საძინებელი და 2 ისე. მომა მოსაჭდა. ეს ასოს ნამუშევრებია, ესეც არ მინდა რომ გვერდი აუარო ამას ეს. ჩინეს გარდერობი. ნინა შეგიძლია მოხვიდე. ესენი ძალიან საინტერესოა. აკიდე ცალკე რამხელას ცალკე მეორესა